საქართველოს ორი მოქალაქეა დაინფიცირებული საბერძნეთში, მათ ჯანმრთელობას, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, საფრთხე არ ემუქრება. ქვეყნის მთელს ტერიტორიაზე კორონავირუს ასობით ექიმი ებრძვის. მონაცემები ასეთია: 321 შემთხვევა, 4 გარდაცვალება, 8 გამოჯანმრთელება. საბერძნეთში კარანტინის პირობების დარღვევისთვის ბოლო ცნობებით 96 ადამიანი დააკავეს. ათენიდან გვერდდება ავთანდილ გიუნაშვილი. მოგესალმები და პირველ რიგში რა თქმა უნდა გვაინტერესებს საქართველოს მოქალაქეების შესახებ ცნობები. მოგესალმები ირაკლი, მიესალმები საქართველოს მოსახლეობას, უსურვებ კარგად ყოფნას, კარგ ხასიათზე ყოფნას და ჯანმრთელობას კორონავირუსისგან დაცვას. მინდა გითხრათ, რომ ქართველ ემიგრანტს მართლაც დაუდასტურდა აღნიშნული ვირუსი, თუმცა ისინი თავს კარგად გრძნობენ, თვითონ ამხნევებენ თავიანთ ახლობლებს და მთელს ემიგრანტებს. ასევე ფენებთან დაკავშირებით იყო მოლოდინი, რომ შეიზღუდებოდა, თუმცა ათენის აეროპორტი პირიქით სატრანზიტოდაც არის გამოყენებული და სხვა ქვეყნებიდან, სადანაც აკრძალულია ფრენები, ათენიდან მიფრინავენ. რაც შეეხება ზოგად პანიკას, მაღაზიები, კაფეები, ანუ ისეთი ტიპის პუნქტები, რომლებიც პირველადი მოხმარების აფთიაქები არ არის დაკეტილი, ხვალიდან უბრალოდ შედის რეგულაცია ძალაში, რომელი რეგულაციითაც ეს რიგებთან დაკავშირებული პრობლემები და ეს ძირითადი კვების საკვები პროდუქტებზე, რაც პანიკა იყო ეს, რომ მოიხსნას, ამასთან დაკავშირებული რეგულაცია იქნება, რომ დეფიციტი არ შეიქმნას ქვეყანაში. რაც შეეხება კაფეებს, ბარებს, კოლებს, ბაღებს და ასე შემდეგ, რომ დაკეტილია და სავარაუდოდ 4-ამდე ეს არც დაიხსნება, სანამ ეს კრიზისული ვითარება. ქართველ ემიგრანტებთან მიმართებაში შეიძლება ითქვას, რომ ისინი წლების მანძილზე კრიზისულ და საკარანტინო ვითარებაში მოღვაწეობდნენ თავიანთ სახლებში, დასაქმებიდან გამომდინარე უმრავლესობა და პრობლემები არ აქვთ ამ მხრივ, არც არ უნდა გაუჭირდეთ. თუმცა ვინც გარეთ მაინც მუშაობენ, მათთან დაკავშირებით ბუნებრივია, ისინი ზოგადად ასეც ექმნებარებიან ქვეყანაში. დიდად არ იგნებ, მაგრამ სატრანსპორტო მუშაობა ჯერჯერობით არ შეჩერებულა. უბრალოდ ეს გართობა, რაც ბიზნესს აქვს ეს სისხლში, ასე ვთქვათ, ამასთან დაკავშირებით პრობლემებია. გუშინ სანაპიროებზე თუ გავიდნენ, რამდენიმე კვების ობიექტი ფრენტბანელი დააჯარიმეს კიდევაც გასართობი ცენტრის, იმიტომ რომ არ დაემორჩილენ წესებს, თუმცა ნენელა ყველაფერი წესრიგში დგება. და ფიქრობ, რომ აი ქართველ კვების ობიექტებთან დაკავშირებით კარგი იქნება, თუ ქართველები შეუკვეთავენ და ხარ დაუჭერენ ადგილობრივ ქართულ კვების ობიექტებს თავიანთ შეკვეთებით. რაც შეეხება ზოგადგომარებას, ზოგადგომარება არის ისეთი, როგორც მთელ სოფელში.